10000-მდე ადამიანმა მიიღო საცხოვრებელი 2 წლის განმავლობაში ასეთი მასშტაბური მშენებლობა არ განხორციელებულა ამ წლების განმავლობაში და ჩვენ გეგმავთ რომ უახლოესი 2 წლის განმავლობაში ყველა იმ დევნილმა რომელიც უმწავეს პრობლემას განიცდის საცხოვრებლის და ყველაზე მძიმე პირობებში იმყოფება უნდა მიიღოს ბინა და ამ 2 წლის განმავლობაში ესეთი ყველაზე მწავე ადამიანების პრობლემები უნდა გადაიჭრას მთლიანად.